მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამუნა უჩიძევარდე, თქვენ უყურებთ სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეულ გადაცემას კვირის აქცენტი. 2016 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ პარლამენტში სამცხე-ჯავახეთიდან 6-ის ნაცვლად 3 მაჟორიტარი დეპუტატი შევა. საარჩევნო ოლქების დაყოფის წესი შეიცვალა და რეგიონში 3 საარჩევნო ოლქი იქნება. ცვლილება ეთნიკური უმცირესობებით დასახლებულ სოფლებსაც შეეხო. რა ცვლის საარჩევნო ოლქების დაყოფის ახალი წესი დღეს ჩვენ ამის შესახებ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელთან, ასევე ახალციხის მაჟორიტარ დეპუტატთან ვაჟა ჩიტაშვილთან და არასამთავრობო ორგანიზაცია დემოკრატ მესხთა კავშირის ხელმძღვანელთან გიან ღულაძესთან ერთად ვისაუბრებთ. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენი სტუმრები. ჩვენ გვინდოდა რომ ამ საკითხებზე მოგვესმინა ხელისუფლების წარმომადგენლების პოზიციას, თუმცა მათ სხვადასხვა მიზეზით უარი გვითხრეს გადაცემაში მონაწილეობის მიღებაზე. მოკლედ, გაერთიანდა ახალციხე და ადიგენი, როგორც ვიცით, საარჩევნო ოლქები, ასევე გაერთიანდა ნინოწმინდა და ახალქალაქი, თუმცა ახალქალაქი ნინოწმინდას შეუერთდა 5 სოფლის გარეშე. ეს 5 სოფელია აზავრეთი, კოჭიო, პტენა, ბარალეთი და ჩუნჩხა. ახალქალაქი 5 სოფელთან ერთად გაერთიანდა ასპინძასთან და ბორჯომთან. Მოკლედ, ცოტა უცნაური დაყოფის წესი მივიღეთ ამ კონკრეტული მიმართულებით. Როგორ ფიქრობთ, ბატონო ვაჟა, თქვენგან რომ დავიწყოთ, რამდენად გამართლებულია ამ პრინციპით ოლქების დაყოფა? მოგესალმებით. მიესალმებით თქვენი გაზეთის კითხვას. ნამდვილად არ არის გამართლებული. იქიდან დავიწყოთ, რომ თვითონ ეს საარჩევნო რეფორმა დაანონსებული იყო ჯერ კიდევ 2012 წლამდე, ანუ 2016 წლისათვის არჩევნები უნდა ჩატარებული იყო პროპორციული სისტემით. ამ ცვლილებას, ამ დაპირებას თვითონ ხელისუფლებამაც, მოქმედმა ხელისუფლებამ, მაშინ ოპოზიციაში მყოფმა პარტიებმა თავისებური შემოვლა გაუკეთეს და ფაქტიურად ცვლილებები თითქოს ასახეს საარჩევნო კანონმდებლობაში, მაგრამ ამით სრულიად დაამახინჯეს საარჩევნო სისტემა, რაც გამოიხატება იმაში, რომ ასეთი დაყოფა მოსახლეობის, თუნდაც სამცხე-ჯავახეთის პირობაზე, ახალქალაქის, ახალქალაქის სოფლების მიერთება ბორჯომთან სერიოზულად გაართულებს როგორც ამომრჩევლის მდგომარეობას, ისე დეპუტატების მდგომარეობას. ფაქტიურად შეუძლებელი იქნება კომუნიკაცია მათ შორის და ხიდან გამომდინარე თამამად შეიძლება ითქვას, რომ ეს არ არის გათვლილი ამომრჩეველზე, მოსახლეობაზე და ეს არის გათვლილი თვითონ ხელისუფლებაზე და ხელისუფლებას სურს როგორმე ასეთი მიდგომით, ასეთი საარჩევნო სისტემის ასეთი ფორმულირებით ფაქტიურად მაჟორიტარი დეპუტატების რაც შეიძლება მაქსიმალური რაოდენობა მიიღონ, რაც ფაქტიურად შეუძლებელია. ესე არ მოხდება, ვინაიდან ესეთი ხელოვნური მიერთება, ერთი რაიონის მეორეზე, ერთი სოფლის მეორე სოფელთან მიერთება, ვერანაირად ვერ ასახებს რეალურ მდგომარეობას და აქედან გამომდინარე 2016 წლის არჩევნებში მოსახლეობა თავის სიტყვას იტყვის. ხელოვნური მიერთება, ახსენა ბატონმა ვაჟამ, თქვენ რამდენად გამართლებულად მიგაჩნიათ ამ ფორმით საარჩევნო ოლქების დაყოფა და პრინციპში გაერთიანება ამ შემთხვევაში? მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს მაყურებელს ამ კითხვას. ამ შემთხვევაში ჩვენ რასაც ვლაპარაკობთ, აი ბატონმა ვაჟამას დაიწყო, რომ 2012 წლიდან იყო ჩადებული ის, რომ არჩევნების სხვა სისტემით უნდა ჩატარებულიყო. ცვლილება უნდა შესულიყო. აი თვითონ სქემაზე არის საუბარი და გარკვეულწილად სხვადასხვა საკითხებზე ვსაუბრობთ. აქ არის რამოდენიმე საკითხი. პირველი ის საკითხი, რომ დავუშვათ, ამ შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობა იყო იმისი ინიციატორი და ცდილობდა დავუშვათ პარლამენტში გაიტანა საკითხი, რომ მხოლოდ და მხოლოდ პარტიული პროპორციული სისტემით ჩატარებულიყო არჩევნები. ეს არის ერთი საკითხი, რომელიც იდეაში ამ ეტაპზე არ ხდება და მოხდა დაპირება, რომ შემდგომ არჩევნები ჩატარდება. სხვა პოზიციური პარტიები და არასამთავრობოებიც და ექსპერტებიც ამაზე საუბრობდნენ, არა ბატონო? ეს არის მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის. არის მეორე საკითხი, რომელიც ხმათა თანამდებობის პრინციპზეა დაფუძნებული და ეს არის საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება, რომელმაც გამოიტანა, რომ ერთი ამომრჩევლის ხმის წონა, ესე ვთქვათ, ცოტა თუ ბევრად თანაბარი უნდა იყოს პარლამენტში. ანუ გარკვეულწილად ეცადნენ, რომ ბალანსი დაეცათ ამას გულისხმობ, ხო? ბალანსი და მესამე საკითხია ის, თუ როგორ მოხდა და რანაირად მოხდა ამ უბნების გაყოფა, რა. ის, რაც
უნების გაყოფა შეეხება კი ბატონო, ეს არის სადაო და საკამათო საკითხი, მაგრამ საკითხი ის რომ მხოლოდ პროპორციული სისტემით ჩატარებულიყო არჩევნები, მე პირადად არ მომწონს და ამისი დასაბუთებაც მაქვს, არასდროს ვლაპარაკობ უბრალოდ არ მომწონს და მორჩა. ძალიან მარტივია, ხო? ყავს სულ 150 დეპუტატი და დაახლოებით 300 პარტია. Ну პერიოდულად დაახლოებით 10 პარტია ახლმე, რომელიც ცოტა თუ ბევრად ესე თქვა წინა პლანზე მოდის და სახელმწიფო პარტიებმა, ну პარლამენტში წარმომადგენლობა აქვს ხოლმე. უხეშად საუბრობ ბად პარტიას. А დამიჯერეთ ყველა ამ მათ პარტიას იმდენი ესე ვთქვათ სახე ყავს და იმდენი პირველ ათეულში ჩასაწერი ადამიანები ყავს რომ დამიჯერეთ რეგიონებისთვის ნამდვილად არ დარჩება ხოლმე ადგილი თუ მარტო პროპორციული სიით ვიმჯელებთ და სამწუხაროდ ჩვენ ქვეყანაში არა გვაქვს კარგად დაწყობილი დემოკრატიული სისტემა როდესაც რეგიონებიდან ნენე და პოლიტიკოსები იზრდებიან ვითარდებიან და შემდეგ ხდებიან პარლამენტში აქედან გამომდინარე ძალიან დიდი შანსია პროპორციული სისტემის შემთხვევაში რეგიონებს თითქმის არ ყავდეთ წარმომადგენელი პარლამენტში და სულთიძე ჩამოსათვლელი ადამიანი იყოს რომელიც ამიტომ ფიქრობ რომ აუცილებელია მაჟორიტარული დეპუტატები ყავდეს ყველა პარტიებს ის სხვა საკითხია რამდენად კარგად მუშაობს ესა თუ ის მაჟორიტარი რამდენად კარგი ურთიერთობა აქვს მოსახლეობასთან მაგრამ ის რომ დაუშვეთ, ძალიან უხეშად ვამბობ რა, ჯავახეთის სომხურ მოსახლეობას თავისი წარმომადგენელი უნდა ყავდეს და ადამიანი, რომელიც პასუხისმგებლობას აიღებს იმ კანონებზე და გარკვეულწილად ჩამოვარდა ადამიანებსაც გააგებნებს რა კანონს იღებს პარლამენტი, ძირითადად არის ხოლმე ძალიან ბევრი ისეთი კანონი, რომელიც ეთნიკურ უმცირესობებს და რელიგიურ უმცირესობებს მოწონთ ან არ მოწონთ, ხო, ამას ელემენტარულად აუხსნის და ამ მოსახლეობის პოზიციას მიიტანს პარლამენტამდე. Ეს არის აუცილებელი და მე დარწმუნებული ვარ რომ იმ შემთხვევაში თუ იქნება პროპორციული სისტემა ძალიან გაუჭირდება ჯავახეთის წარმომადგენელს აი იმ გამსვლელ ათეულში თუ 15 ათეულში მოხვედრა. იგივე ითქმის დაუშვათ სამცხეზეც, იგივე ითქმის ძალიან გურიაზე და რეგიონებში. ეს არის პირველი საკითხი. მეორე საკითხი ის რომ ხმათა თანამდებობის პრინციპი უნდა იყოს დაცული და რაც დაახლოებით 50000-ია სწორება. 50-დან 15-10% შეიძლება რომ იყოს ცდომილება ოლქებს შორის. ცდომილება, ну 50-60000 ჩევლზეა საუბარი. ა გარკვეულწილად არის ლოგიკა, არის სწორია. ახლა რეგიონალური პროპორციული სისტემაში ერთავაზეთ ჩვენ ზუსტად. თუნდა ჩვენი რეგიონიდან გამომდინარე, ახლა ასპინძაში სადღაც 10 თუ 11000 ამორჩეველია, ხო? სულ და ახალციხეში არის 33 ამორჩეველი. ესე იგი, ასპინძის ერთი ხმა უდრის ახალციხის 3 ხმას. ლოგიკურად, ხო? იმ სისტემით რო დავტოვოთ და მithumetes არ ვსაუბრობ უფრო დიდ რეგიონებზე და თბილისის უბნებზე. და უფრო პატარებზე, როგორც არის დაუშვათ მესტიაში, ხო, იქ თაში ხევსურეთში გაცილებით პატარა უბნები. აქედან გამომდინარე, აქაც არსებობს ლოგიკა, მაგრამ ის, როგორც მოხდა გაყოფა და როგორც სპონტანურადაც მოხდა გაყოფა, აი იმაზე შეიძლება ვიმჯელოთ და ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ გაყოფა არის თვითონ არასწორი, ჩემის აზრით, რაღაცა გარკვეული ლოგიკა არის, მაგრამ შესაძლებელი იყო უკეთესად მომხდარიყო ამ უბნების დაყოფა. როგორ შეიძლება და მომხდარიყო უფრო უკეთესად, ცოტა მოგვიანებითვისო, უბრალოდ ამის შესახებ. განსხვავებული მოსაზრება აქვთ ახალციხელებს იმის შესახებ, ახალციხეს და ადიგენს უნდა ჰყავდეს ერთი მაჟორიტარი პარლამენტში თუ ორი. მოდით მოვისმინოთ, რას ფიქრობენ ახალციხელები ამის შესახებ და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. როგორ ფიქრობთ, ადიგენს და ახალციხეს ერთი დეპუტატი უნდა ჰყავდეს პარლამენტში თუ ორი? რა ვიცი, პატარა რაიონია და შეიძლება რომ ერთი დეპუტატი ჰყავდეს. ანუ გაჭდება ის რეალურად მიიტანს ხალხის ხმას პარლამენტამდე? მიიტანს, რატო არ მიიტანს ორი პატარა რაიონი. ეს მგონია რომ ცალსაკი უნდა ყავდეს, რა ვიცი. ბატონი უნდა ყავდეს. არ ვიცი რა, უფრო თავის რაიონს დაეხმარება და ყველანაირად ხარში დაუდგება. ლოგიკურად ცალსაკი უნდა ყავდეთ, მაგრამ თუ იმას გავითვალისწინებთ, რომ მოსახლეობა ძალიან ცოტა. ახალციხესთან შედარებით და საერთოდ აღარ ვსაუბრობ ქუთაისის, რუსთავის, თბილისის ხო ხდებით არა და ბათუმის და ადიგენის მოსახლეობასაც ერთი დეპუტატი ყავდეს ბათუმსაც და ქუთაისსაც მე მგონი უხერხული მომენტია, ხო? აი ხალხი იწვალებს პროსტა ასვლაში, ჩამოსვლაში აი იქით აქეთ, რა ვიცი, როგორ რა ვიცი. ჯობია ცალცალკე იყოს. მე არ მაინტერესებს არაფერი. თქვენთვის სულ ერთია ადიგენს და ახალციხეს ერთი მაჟორიტარი ეყოლება? სულ ერთია ჩემთვის. სულ ერთია, გინდა ერთი, გინდა ორი, არაფერს არ გააკეთებენ ესენი, გაიგეთ. ო, დამანებე თავი რა შულოს. ერთი უნდა ყავდეს. ო, ბევრს ჩამენ მე. ერთი აზიზნებს, ერთი. მეტი არ არის საჭირო. ახალა საქართველოს და ყველგან თავისი სხვა, ერთი სამი და ყოველ მეტი არა.
Jobi axalci xeshi iqos, axalci xeli ro moaga iqos, axalci xis problememi adigenshi iqos im xridan. Ano erti, nu, gadits. Jobi a memgoni ro tsalki iqos akatsikats. Როგორც მოვისმინეთ, გამოკითხვაში ერთ-ერთი რესპონდენტი ამბობს, რომ რაც უფრო ნაკლები დეპუტატი იქნება პარლამენტში, ეს უფრო ნაკლები ხარჯი იქნება. თუნდაც ჩვენი რეგიონიდან 6-ის ნაცვლად 3 დეპუტატი შედის პარლამენტში. როგორ ფიქრობთ, ეს რამდენად ამართლებს, მოკლედ, ამახლებურ მეთოდს დაყოფის წესს ახალს? ახლა კონკრეტულად ხარჯების შემცირება ყველა კუთხით შეიძლება, ყველა მიმართულებით, მაგრამ ეს მთლიანად საქართველოს ბიუჯეტზე რამდენად აისახება, ვთქვათ, ერთ-ორი დეპუტატის მოსაკლისება არ მიმაჩნია ეს გადამწყვეტ ფაქტორად, რომ აი ეს და მაინც ერთი დეპუტატი თუ ნაკლები იქნება, ამით საქართველოს ბიუჯეტი სოლიდურად გამოიყურება თუ არ გამოიყურება. მაგრამ დეპუტატი თავის საქმეს, აი თუ დეპუტატი ცხოვრობს იქ, სადაც აირჩიეს და აკეთებს იმ საქმეს, რაც მას ევალება, ეს თანხა, რასაც იგი ხელფასს სახით იღებს, ეს გამართლებულია ჩემი აზრით და იგივე მივლინებები იქნება თუ გადაადგილება მისი ფაქტურად გამართლებულია და ბიუჯეტს უღირს ამ დეპუტატის შენახვა, ვფიქრობ. ანუ ჯობია გადავიხადოთ მეტი და ყავდეს მეტი წარმომადგენელი პარლამენტში, ვიდრე ყავდეს ნაკლები წარმომადგენელი და გქონდეს ხარჯიც ნაკლები. თქვენ რას ფიქრობთ, ბატონო გია? ამ შემთხვევაში არ არის საუბარი შემცირებაზე, უბრალოდ ეს ჩვენთვის მცირდება და ჩვენი რეგიონისთვის, თუმცა არის ოლქები, სადაც გაიყო შუაზე და შესაბამისად სადაც იმატებს დეპუტატების რაოდენობა, დეპუტატები რამდენადაც მეცილდა თუ რამე შემეშალაკეთ, ბატონო ვაჟაკა, ისევ 150 რჩება, 15 მაჟორიტარული წესი დარჩეული და 75 პარტიული სიდგასული. აქედან გამომდინარე, რაოდენობა არ იცვლება, უბრალოდ თუ აქამდე ისე ვამბობდი, წეგანდელი ვარიანტი ხმათა თანამრობის პრინციპიდან გამომდინარე და უშა თბილის, ქუთაის, ბათუმს დაემატა, თუ ყავდა აქამდე ერთი დეპუტატი, ახლა იყოლება 2, 3, 4. გაიზარდა უბნების რაოდენობა, გადაითვალა დაახლოებით 50-დან 70-ზე და შესაბამისად მოხდება იმ ადგილებიდან მეტი ადამიანების არჩევა. აქ არის, ისე ვამბობ, გარკვეული ლოგიკა და არის სწორე, რომ დავუშვათ, არ შეიძლება 100,000 კაცი ირჩევდეს ერთ დეპუტატს და ამავე დროს სადღაც 10,000 კაცი ირჩევდეს ერთ დეპუტატს, ესეთი უბნებიც კი ქონდა ჩვენ საქართველოში და სწორია, მაგრამ საერთო ჯამში დეპუტატების რაოდენობა არ იცვლება. აქედან გამომდინარე, არანაირი ხარჯი არ შემცირდება, უბრალოდ ეს ვთქვათ, ბჭყალებში თბილისელი დეპუტატები და ბათუმელი დეპუტატები დიდ ქალაქებზე მაქვს საუბარი და ქუთაის თუ ყავს ამ შემთხვევაში ერთი დეპუტატი, ეხლა მოვალ პარლამენტში იყოლება ორი გარანტირებული. კი ბატონო, ანუ ჩვენ რადო მცირდება, სადღაც იმატებს და ეს რეალურად ვითარებას არ ცვლის, ამას გულისხმობ. თავარ საფრთხეთ რამე გაჩნიათ, ბატონო ვაჟა, აი ამ ახალი დაყოფის წესში კონკრეტულად ჩვენ რეგიონზე რო ვისაუბროთ? თვითონ მაჟორიტარული სისტემა არის საფრთხე, მე რომ გითხოთ, და რაში გამოიხატება? რეგიონულ პროპორციულ სისტემას ემხრობათ? ის ფაქტიურად ეს სახელისუფლებო ერკეთი, მაინც ხელისუფლება, მაჟორიტარული სისტემა, როგორც სუყე ლუკმა შეიძლება ისე თქვას, ხელისუფლებისათვის არის ეს მაჟორიტარული სისტემა. ამიტომაც არის, რომ კი, ყველა თანხდება ამაზე, რომ ეს მაჟორიტარული სისტემა უნდა გაუქმდეს, მაგრამ უნდა გაუქმდეს არა ეხლა 2016 წელს, არამედ 2020 წლიდან. რატომ? თუ უნდა გაუქმდეს ეხლა გაუქმებული იყო და ფაქტიურად პროპორციული სისტემით ჩატარებული იყო არჩევნები. აქ დიდი სერიოზული რაღაცა გადაიარაღება არ დაჭირდებოდა ამას, რომ ჩატარებული იყო 2016-ში ახალი სისტემით არჩევნები. ხო, და აქედან გამომდინარე, საფრთხე თვითონ ამ რაიონების მიერთების და მოერთების არის ის, რომ თვითონ მოსახლეობას შეექმნება ძალიან დიდი სირთულეები. რას გულისხმობთ? აი, ახალქალაქის სოფლები, რომელიც თქვენ ახსენეთ, ხო, მან თითქმის შეუძლებელი იქნება, არ ვიცი ალბათ სად იქნება ეს ოფისი, ბორჯომში იქნება თუ ასმინძაში, მაგრამ გულისხმობთ მაჟორიტართან ურთიერთობის თვალსაზრისით, ხო? ანუ თუ დაუშვათ, ბიურო იქნება ბორჯომში, ახალქალაქის იმ 5 სოფლიდან მოსახლეობას მაჟორიტარ დეპუტატთა შეხვედრა გაუჭირდება. კი, რა, თვითონ რაიონთან ურთიერთობა, მაჟორიტართან ურთიერთობა, მისვლა, მოსვლა და მთლიანობაში ეს
Tacopa, rastorat, migocinia, ce unde am mitumat, am cam aprovit, ce în parlament, ce în harira, da ucirit, upromet să zgătuit, pirul meu să menți armodgenele, cu visete sisteme, te da coparo, s-a tot, ăla, era în aer critică, s-a eruzlit. Tavad majoritari, pat nu vaja, tavad majoritari, stuis ramnenet, mosaher hebeli, knepa, a ise va halka la kishutsopol, s-a spins asta, borgeam s-a tavu prundet, urtier toba, mosahleo pasan. Majoritari stuis samușaut, turtul de bavitareba, că ho majoritari hart. Eclat tu moi domnul se eclat plătiți se zveruit cu trudul că da eclat majoritari verceau aici din verșeam oi lizda verda ucașit de baic concretul am ofte vesem agram mai înț arari se se mihe boliro majoritari porjomi din sadrat u prostorat majoritar să arecne vei imi probleme bima să așe se bami se materialul tehnic urui baza romi de zda mi-a kit hosi concretul la murce, sunt magram, sunt murce, sunt are acțiuni, rodi sunt ce am avut de sadna haos. Ai sadi kneba majoritatea arabis pe uro? Ari se sedi și am tot biru, ușolot majoritatea unda și eho drei, tana și am se aragam o copilie, sunt concret mokala kezda, a kena ga un din ari se ceamu am sopil de amborgium și de ai sarda hode pe aici, se sebi kneba tu sadi kneba, calcul si tu lep, tana zda ca și rebuli, am concretul, am ofcevlis. Vădnegea, magali tăt, am xuti soplidan, tu daușat borjomșii kneba biuro, măsăxleu pa unda mi vides borjomșii an axalțihiz gaulit, an abat urzet aris, gza, romelizat, uamit dobisșem tchovași, mi xoda vătim sero gzaris, xira dikete baxolme. Tcoi rogor armogit geniat, ramenet artfulebs, es martla turtier tobis sașualebs. Ac sva, sva la mesie problema, ac problema araris imași, am trucit și șoreze, n-am ducat, dar are problema. Acum mi-au re problema, ei ni sparieri. Da, arce ni sparieri, iar are problema. Problema s-a sfarame și a pirvedi. Zalian cargat cu axos, zalian beuri arce nebi, ce energie și s-a cartoloșit. Asta baton nu așa se sare, heba, mă gram, și sunt hova și majoritare, biromle, bi s-a bode hume, aha, se hidean, uțim, s-a bode hume, bi li se lebi, dar arată o tuhutu și etc. S-a scorebelat găsit. S-a scorebelat găsit. S-a scorebelat găsit. Ai logicura, dram, nișle lu bac, mi-o coleba, ce mi rai unis majoritari, romeni, celza, ce etc. ce am uva, region și tu. Asia, adigeni, da, aspința, am concretul magalitistui. Mag logica, sromiu, cu atât elementarul, dacă ischiar are problema. Ramdena da duilat misa sulelia. Isi adgili, isi ari problema tuiton majoritari, ramdena ahlua mosahleu bastan, da ramdena surs adamienebtan khshiri kontakti. Ese erti problema, da meore problema. Zalian arastorat ahikovs mosahleu bat tuiton majoritaris instituts, da mis upleba mogoleu. Raskul ishmot. Baton vajas rad Zalian didi surulis arunda kondez, vihatsas pirat socialur problemas ver mouguarebs, თავისი მანდატიდან გამომდინარე, თუ აქვს თავი, ნუ პირადი კონტაქტებიდან გამომდინარე, კი ბატონო შესაძლებელია, მაგრამ ბატონო ვაჟას არანაირი მანდატი არ აქვს ვიღაცის სოციალურ პრობლემას მოგვაროს. ბატონო ვაჟას მანდატი არ აქვს დაუშვათ შეისწავლოს მოსახლეობის სოციალური მდგომარეობა, მოიფიქროს კანონში შესატანი ცვლილება ან ახალი კანონი და გაიტანოს ეს პარლამენტზე, გაუკეთოს ინიცირება, რომ ამ ადამიანებს ეს პრობლემა ზოგადად მოუგო. კი ბატონო, მაგრამ ამისთვის ხო ხალხთან ურთიერთობა საუბარია. ხო, მაგაზე ვლაპარაკობ რა და ძირითადად მაჟორიტართან ურთიერთობაზე საუბარია პირადად მისვლაზე, პირად პრობლემაზე, რაღაც სამსახურის მოძებნაზე. Nu ar vici, ar minde o tkada virat, sau antropobis problemi s-mi goare baze, gzișe kete baze, arată cliza, ar arises majoritari sakmera, majoritari sakmia canoni, romel zogada ta regulire, sam coala per situație, da, ideea și romel disparte, mi se mocmele, tunda sa adgi dobru, da, tunda centralul rechali subleba, romel sam probleme ze mușaps. Ai e sunt nagai, nu vreau da, da, mi-a nimic, da, când am gămneri, in contact, era sa ceva la paracop de treabă. Da, ușa, ce oria da vermiva. Tu ții na sarcevno period, ce modi ieha da velodot, vinic ne bian borgeom și candidatebi, sarcevno SIS, Schwarzschwa Partei, candidatebi, da, na hot ramdege la mine, ne sa da mi-a nebis opeși, da mi gere, da mi-l sumu ne truc. Ce s-a zluat, ții na sarcevno, ta uite ne închide, tu ții na sarcevno, ta fel seben, da. Eschide sfa sa kitri. Magas la paracu, tu ții na sarcevno, ta fel seben, am da mi-a nebis în contact, ci și sulas, asulas, trois gamonahuas. Mere rachteba homer, rodesat parlamentare putebie. E zusta des parlamente, rodesat cenciavotare, gamukit hobi, telisakatul zmaștavit, este tixelis parglepsi, romist eurebi cenavarte, zalim.
ძალიან საინტერესო შედეგები დაიდო, განსაკუთრებით ესახებათ მსახიობ და კულტურის მუშაკ პარლამენტარებს, სადაც ადამიანები ამბობდნენ, რომ საერთოდ აღარ უნდა ხიათ ეს ადამიანები, ამ ორი წელი იყო მაშინ გასული. ანუ არჩევნების შემდეგ აღარ ჰყავდათ. ხო, ამაზეა საუბარი. კიდიახ, ამაზეა საუბარი. აქ არ არის პრობლემა სიშორე. აქ არის პრობლემა ის, რომ მოსახლეობა მიცოდეს დეპუტატის მანდატი და რის ფარგლებში შეუძლია დეპუტატს მუშაობა, თავისთავად და დეპუტატსაც ქონდეს სურვილი მას შემდეგ, რაც უკვე დაიკავებს ადგილს პარლამენტში, გაიგოს მოსახლეობის გასაჭირდება ეს ყველაფერი ასახოს ისე, რომ კანონში და არა თავარია სურვილი, მონდომება და გეოგრაფიული მდებარეობა და ამ ფორმით გაერთიანება, მოკლედ ამ თვალსაზრისით პრობლემას არ ქმნის, ამას გულისხმობს. ამ შემთხვევაში მე ნამდვილად ვერ ხედავ ადგენის და ახალციხის გაერთიანებაში პრობლემას, ასევე ვერ ხედავ ახალქალაქის და ნინოწმინდის რა შეიძლება იმ ხუთი სოფლის ახალქალაქიდან გამოყოფას და ბორჯომთან და ასპინძისთან გაერთიანებას? ერთგვაროვანი რეგიონებია, რა შეიძლება ბორჯომსნისა და ასპინძის გაერთიანებას? აქ აბსოლუტურად ლოგიკას ვერ ხედავ და პლუს ამაზე იმ ხუთი სოფლის დამატებასაც. Ну, კი, ლოგიკას ხედავ და არის აქ ლოგიკა და გარკვეული სახელისუფლებო ბერკეტების გამოყენების საფრთხე შეინიშნება ამ შემთხვევაში, მაგრამ ის რომ აი რა საერთო უნდა ქონდეს ასპინძას და ბორჯომს? ეხლა თეორიულად ბორჯომი რო ხაშურთან მიერთებინათ, ესე ვთქვა, ხო, ახალი ოლქი შეექმნათ, უფრო ლოგიკური იქნებოდა, ვინემ ბორჯომის მიბმა ასპინძასთან, რომელსაც საზღვარი აქვს რაღაცა შუაში, მთები და კლდეღრე და იდეაში, როგორც არ უნდა ვილაპარაკოთ, როდესაც გარკვეულ კვლევასაც სამუშაოებს ვასრულებთ, ხოლმე ვცდილობთ გამოვყოთ ადამიანების რაღაცა ერთგვაროვანი დასახლებები, ერთგვაროვანი ჯგუფები, რომლის განზოგადებაც შეიძლება. ამ კუთხით ბორჯომისა და ასპინძის დაკავშირება ერთმანეთთან ფაქტიურად შეუძლებელია. აბსოლუტურად ну ყველა ადამიანი ინდივიდუალურია, მაგრამ ადამიანთა ჯგუფები, რომელსაც საერთო პრობლემები შეიძლება ქონდეთ, ან საერთო ეკონომიკა ქონდეთ, ან როგორც ახალქალაქსთან ინოწმინდას, ხო, გარკვეულწილად ერთ რეგიონში არიან ერთნაირი მკაცრი კლიმატური პირობებია, ერთნაირად მოქმედებს კარწახის გზა, ერთნაირად მოქმედებს ის რკინის გზა, რომელიც კეთდება და რაღაცა ლოგიკური შეიძლება იყოს ამათთან, ასპინძასთან და ბორჯომთან არანაირი საერთო ლოგიკური ბმა არ არის რა და ძალიან მიკვირს, როგორ უნდა იმუშაოს დეპუტატმა, როდესაც ნუ რაღაცა კანონს დაუშვა, თის კანონზე როდესაც მუშაობდნენ. ასპინძაში არის მაღალმთიანი სოფლები, ბორჯომში არის, მაგრამ შედარებით ნაკლებად, მაგრამ არანაირი ლოგიკური ბმა ამ ორ რეგიონ შორის არ არის. კი ბატონო, მადლობა. ბატონო ბაჟამ, მოკლედ ბორჯომში არის ამომრჩევლების მეტი ნაწილი, ასპინძაში არის შედარებით ნაკლები და კიდევ უფრო ნაკლებია იმ ხუთ სოფელში, რომელსაც ამ ორ ოლქს უერთებენ. აი მაგალითისთვის ჯამში სულ არის 43995 ამომრჩეველი ერთად. მაგალითად ასპინძის ოპოზიციონერი დეპუტატები მიიჩნევენ, რომ ვინც არ უნდა დააყენონ ბორჯომელი, როგორი ცნობილი არ უნდა იყოს ეს ადამიანი, ის მაინც უცნობი იქნება ახალქალაქელების და ასპინძელებისთვის და პირიქით. როგორ ფიქრობთ, ეს ხომ არ გაართულებს იგივე კანდიდატის შერჩევის პროცესსაც? შერჩევის პროცესი მაინც და მაინც ეხლა გართულება ადრე თუ გვიან, ყველა შეარჩევს თავის კანდიდატს, მაგრამ ესეთი იგივე ცნობადობის თვალსაზრისით, რომ იცოდეს ამომრჩეველმა ყველა რაიონი, ყველა რაიონის მოსახლეობა, ეს ბორჯომი იქნება თუ ახალციხე თუ ასპინძა, უპირატესობას ანიჭებს თავის რაიონის კვირტს. ესეთი ტრადიცია არსებობს ჩვენში და ალბათ ეს ტრადიცია გაგრძელდება. ხოლო კანდიდატს ეხლა ყველა ოპოზიციური პარტია თუ სახელისუფლება ყველა ალბათ ფიქრობს, რომ ისეთი რაიონიდან დააყენოს თავის კანდიდატი, სადაც მეტი მოსახლეობა ალბათ. დიახ, ამ შემთხვევაში თუ დავუშვათ ბორჯომში არის მოსახლეობის მეტი ნაწილი და დააყენებენ ბორჯომელს, ასპინძელებისა და ახალქალაქელების ხმები, ვისაც არ უნდა დაუჭირონ მათ მხარი, ხო ბუნებრივია შედეგზე ვერ აისახება? აისახება გარკვეულწილად, იქნება მაღალი პროცენტი, ამას მიემატება ბორჯომის ის გასაგებად, თუმცა საბოლოოდ შედეგი და იქნება ის, რაც უსურთ ბორჯომელებს და არა ასპინძელებს ან ახალქალაქელებს. ასე ფაქტიურად ეს ბორჯომისა და უბრალოდ ასპინძისა და ახალქალაქის ხმებით სრული კონკურენცია შეიძლება გაუწიო ბორჯომის მოსახლეობის ამორჩევლებს და მთლიანობაში ჯამში დააბალანსოს ერთმა მეორე. ასეთი ის მოხდეს. და ვერ დავეთანხმები ბატონ გიას მოსაზრებას იმ კუთხით, რომ თქვა დეპუტატს არ ეხება სოციალური პრობლემების გადაჭრა. ჩემი მუშაობის პრაქტიკა მაჩვენა, რომ ძირითადად აი ჩემი მუშაობის ძირითადი ნაწილი აქ ადგილზე ამ სოციალური პრობლემების გადაჭრით იყო შემოფარგლული. ფაქტიურად ინდივიდუალური პრობლემები 1000 ესეთი რამე არ არსებობს, რომ დეპუტატს
კონკრეტული რაღაც არ ეხება რა ჩვენ ეს დერვეთ უთრო ეს ჩვენ არ გვეხება და ფაქტიურად მიმართეთ კი წერილებითაც მიმართაც ყველანაირად ხარში უდგივართ მოსახლეობას მაგრამ გარკვეულწილად სერიოზული წარმატებები გვაქვს ამ კუთხით ჩვენ ადგილზე როცა აქავართ და საძებარი არავის არ აქვს როცა უნდა ჩვენ ტელეფონის ნომერი ადგილზეა გამოკრული უშუალო ურთიერთობა მაქვს როცა ცხოვრობა მე მესმის ბატონო ვაჟა მაგრამ უბრალოდ თუ შეგიძლიათ მითხრა კი ეხლა მე ვერ ვიტყვირო ეხლა ზეცადა არა კანონში საწერია რომ დეპუტატი ვალდებულია დაკავდეს რაღაცა სოციალური აი ხო არის დეპუტატის უფლება მოსილება რომ ეს უნდა გაკეთო არა კანონში არ წერია ეხლა სოციალური ამით ვალდებულია ეს გააკეთოს გამგებელმა მერმა საკრებულოს დეპუტატმა რომელიც ქალაქში ყავს არჩეული ხო სოციალურმა სამსახურმა აი ზუსტად ეგ არის ჩვენი პრობლემა როცა არაკეთებს ხო ან ვერ აკეთებს ამ დროს უნდა ხო ეს სხვასაკი უნდა წაყვე და ეს სხვასაკითხია აბსოლუტურად რა ზუსტად ის რო დაუშვათ ხდება გადაფარვა ხდება აქ ზუსტად მაგაზია საუბარია თქვენი პირადი კონტაქტების გამოყენებით სინდოთ თქვენს ამურჩევდეს მოუგვაროთ რაღაცა პრობლემა მაგრამ ეს არ არის თქვენი პირდაპირი მოვალეობა ისევე როგორც არ არის გამგებლის ან ქალაქის მერის პირდაპირი მოვალეობა რომ დააფინანსოს ვიღაცის ოპერაცია. მიუხედავად იმისა, რომ ეს ყველაფერი ბიუჯეტში დგას. პროგრამები არის გაწერილი. დიახ. ისევე არ არის თავშოთ სამინისტროს თუნდაც რეგიონალური განვითარების სამინისტროს მოვალეობა რომ ქალაქ ახალციხეში დაიწყოს გზის ორმული შეკეთება. ამისთვის არსებობს მერია. უბრალოდ ეს არის რომ ხშირად იმის გამო რომ ვიღაცა რაღაცას ვერ აკეთებს, ძალიან ხშირად ხოლმე ხდება კომპეტენციების გადაფარვა. ადამიანებს აზრესით თუ დავუშვათ რომ ადგილობრივი თვითმმართველობა რაღაცა კონკრეტულ პრობლემას თავს ვერ ართმევს და თუნდაც რომ ჩაერიოს ან შუამავლის როლი შეასრულოს მაჟორიტარმა დეპუტატმა, ეს ცუდი რატომ არის? ცუდია, ძალიან ცუდია. გვაქვს ახლა ნამდვილად არ მინდა კონკრეტული ადამიანების დასახელება და არც იმ რეგიონების დასახელება და რაიონების საქართველოსში, როდესაც სადაც დეპუტატები მართავენ პირდაპირ გამგეობასაც, საკრებულოსაც, ხშირ შემთხვევაში არის ისეთი ადგილები, რომ გუბერნიასაც, ისინი ნიშნავენ, ისინი აყენებენ კანდიდატურას, არ არის ეს დეპუტატების საქმე. არ არის დეპუტატების საქმე არ ვიცი ჩაერიოს ადგილობრივი თვითმმართველობის მუშაობაში. მაშინ დეპუტატები ყოფილან მართლები რომ მიდიან თბილისში და არ ჩამოდიან. არა ბატონო ვაჟა, დეპუტატების საქმეა სავარაუდოდ იცოდეს მოსახლეობის პრობლემები, აქტიურად გაუწიოს იმ კანონის მიღებას. რა თქმა უნდა, ლობირება, რომელიც ამ მოსახლეობას ჭირდება, დაუშვათ ამ შემთხვევაში თქვენი მოვალეობა იყო და თქვენი საქმე რომ აქტიურად ყოფილიყავით ჩართული თის კანონის მიღებაში, აქტიურად გაგეწიათ მუშაობა იმას რა შეიძლება მეტი სოფელი შესულიყო, რაც შეიძლება მეტ ადამიანს შეხებოდა ეს შეღავათი, შემდეგ ხალხისთვის გაგეცნოთ ეს კანონი წინასწარაც და მერეც რა შეღავათები სოციალური პრობლემები აუცილებლად მოსახლეობისა. არა, მესმის სოციალური პრობლემების მოგვარება ბატონო, ვაჟე. ქალაქის მერის მოვალეობა, ჩემ მოვალეობაში გეხებოდათ, მაშინ როდესაც თქვენ იყავით მუნიციპალიტეტის გამგებელი. ამ შემთხვევაში თქვენ ბრძანდებით დეპუტატი და აბსოლუტურად სხვა საქმიანობით უნდა იყოს ეს ხალხი და ქალაქი. მაგას ვერ ეთქვი ახლა, ეგ მე არ მეხება და ეს გასაგებია კი ბატონო. ხო, არა, პრობლემა რა შეიძლება? აქედან გამომდინარე, არა, ნუ რა თქმა უნდა ახლა მაგაში ნამდვილად ვერ ჩავერევი, მაგრამ ზოგადად გამომდინარე იქიდან, რომ ადამიანებმა აი ესეთი გადაფარვების გამო არ იციან რა ევალება კონკრეტულ ჩინოვნიკს, კონკრეტულ დეპუტატს, ხდება აღრევა, აბსოლუტურად სხვა საქმეზე მიდიან სხვა ადამიანთან, სიტყვაზე ძალიან ბევრი შემთხვევაა, აი ბატონი ვაჟა დამთანხმდა, რომ გამგებელი იყო და რამდენი ადამიანი გაკითხავდათ სამსახურიში, აი სადმე სამსახური მომიძებნეოდა. არ იყო გამგებლის ფუნქცია დასაქმების ბიურო, ხო? თუ აქ სტატიას ეს ჩვენი გადაცემის თემა. არა, უბრალოდ მაგას ვამბობ, რომ უნდა გადაუხვიეთ, კი. უნდა არსებობდეს დეპუტატ თავისი მოვალეობა და თავის ჩარჩოებში უნდა შეგებოდეს. კი ბატონო, ჩვენი გადაცემის დრო იწურება ბატონო, ჟა ბოლო შეკითხვა მინდა დაგისვათ ამ ახლებური არჩევნების შეერთების შემდეგ, დაყოფის შემდეგ, როდესაც უკვე დეპუტატები შევლენ პარლამენტში და დაიწყებენ მუშაობას, თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ? მოკლედ მივიღებთ უკეთეს უკეთ იქნება მოკლედ ხალხის ხმა წარმოდგენილი პარლამენტში, თუ ფიქრობთ რომ ეს უფრო ამ პროცესს რაღაცნაირად გაართულებს? ანუ მუშაობის პროცესი ამ დეპუტატების როგორ წარმოგიდგენიათ? Ну, ვერაფერს ვერ შეცვლის, ეს ჩაულებრივი იქნება, როგორც საქმე იყო. თვითონ ეს სისტემა ფაქტიურად არ შეიცვალა, მაჟორიტარული სისტემა დარჩა და ეს ამორჩევლის ფაქტიურად ნებას არასახავს პარლამენტში. იმიტომ რომ ამორჩევლის ნებას ასახავს თუ ეს პარტიული ხმები 30-50 თუ ვინ რამე პროცესს მიიღებს ის და დარჩენ მაჟორიტარული სისტემა
ფაქტიურად ერთი მაჟორიტარი რამდენ უკვე პარტიულ ხმას აბათილებს და ახენა გამომდინარე ახლა 2016 წლის არჩევნებში ჩაულებრიო ძველებურად იქნება ის მაჟორიტარი დეპუტატი ვინც იქნება არჩეული გააგრძელებს ის მუშაობას როგორც საკანდემუშაობა და ვერაფერს ვერ შეცვლის. კი ბატონო და ბოლოში კითხვა არ შემიძლია როგორ დაგისვათ თქვენ ხომ არ შეგიძლიათ გითხრათ ვინ შეიძლება იყოს კანდიდატი ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ახალციხესა და ადიგენში? Ის უკვე საერთ ოლქად იქნება წარმოდგენილი. Ჯერ ადრე ამაზე საუბარი, მაგრამ ვინც იქნება, იქნება ღირსეული პიროვნება და აუცილებლად გაიმარჯვებს. ალბათ ახლა მომავალში გადაწყდება ეს ალბათ მაისის თვეში. რამდენ ადამიანზეა საუბარი? ვის შორისაც უნდა შეირჩეს საბოლოოდ კანდიდატი პარტიაში შიგნით? 3-4 ალბათ და ერთი იქნება კანდიდატი. Კარგით, მადლობა. სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა. Როგორც მოვისმინეთ, გარკვეულწილად ამართლებენ ახალ საარჩევნო ოლქების დაყოფის ახალ წელს, გარკვეულწილად კი პირიქით ფიქრობენ, რომ ეს ბევრ სირთულეს გამოიწვევს. ამ შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი, ასევე ახალციხის მაჟორიტარი დეპუტატი პარლამენტში ვაჟა ჩიტაშვილი და დემოკრატ მესხთა კავშირის ხელმძღვანელი გია ანდღულაძე. Კიდევ ერთხელ მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმრები. Მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით. Nachwandis.